მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამფრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ დეცენტრალიზაციის რეფორმის შესახებ ვისაუბრებთ, ყურადღებას გავამახვილებთ ინტერმუნიციპალური კავშირების განვითარებაზე, კადრების გადამზადებაზე, ფინანსური რესურსების ზრდასა და რეგიონული მმართველობის შექმნაზე. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორის მოადგილე გიორგი მიქელაძე და ახალციხის მერის მოადგილე გურამ მელიქიძე. მოგესალმებით, ბატონებო. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ამ დროისთვის პროექტი, რომლის მიხედვითაც უნდა განხორციელდეს დეცენტრალიზაცია, არ არის. ეხლა იწყებს ამ პროექტზე მუშაობას რეგიონული განვითარების სამინისტრო, თუმცა ახლა ძირითად მიმართულებებზე ორი დღის განმავლობაში იყო ფორუმზე საუბარი, ინსტიტუციური დიალოგის ფორუმზე, და ის ძირითადი აქცენტები უკვე დაისვა, რის მიხედვითაც შედგება პროექტი. ბატონო გურამ, თქვენით მინდა დავიწყო, როცა ვსაუბრობთ დეცენტრალიზაციაზე, ზოგადად პირველ რიგში ვგულისხმობთ და გულისხმობენ ხოლმე უფლება მოსილებების დელეგირებას, აი კონკრეტულად რა უფლება მოსილებების მინიჭებაზია საუბარი, რა უფლება მოსილებების ჭირდება თვითმმართველობას იმისთვის, რომ ის იყოს უფრო მეტად დამოუკიდებელი. მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისათვის. მე მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ უკვე აი ამ წლის დასაწყისიდან უკვე ჩვენმა მთავრობის პრემიერით ამ გაჟღერდა, შემდეგ მინისტრებმა უკვე, რომ ამ წელს იწყება პროგრამა შემუშავებისა დეცენტრალიზაციისა და მუნიციპალიტეტების გაზდის უფლებამოსილების გაზდა. დეცენტრალიზაციის გაზდა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ნიშნავს ფინანსურად მოძლიერებას. ყველგვარი დელეგირებული საქმიანობის გადაცემა მუნიციპალიტეტებს მას შესაბამისი ფინანსური რესურსის გაზდას გულისხმობს და რა თქმა უნდა ეს ფინანსური დამოუკიდებლობის გაზდა, ეს არის უამრავი სხვა წამოჭრილი პრობლემების გადაწყვეტა მუნიციპალიტეტის და მისი მოსახლეობის წინაშე, უამრავი ისეთი საკითხი, რომლებსაც გარკვეული დროის განმავლობაში უწევს შეყუმნება, დაყუმნება იმისათვის, რომ არის შეთანხმდეს სხვადასხვა უწყებებთან. და აი ამ კუთხით უკვე პროგრამა, რომელსაც წლის ბოლოსთვის იქნება ალბათ მზად დაწყებული არის ამ კუთხით, და სამინისტროში უკვე წარდგენილია. მე სიმ უკვე შემდეგში უკვე ერთობლივად თქვენ ნახეთ, იქ რო იყო უკვე მუნიციპალიტეტების მხრიდან დასმული საკითხი, რომელსაც რა თქმა უნდა სამინისტრო გაითვალისწინებს და იმ პროგრამის პროექტში რა თქმა უნდა იქნება გაზდილი უფლებამოსილები და პირველ რიგში რა უფლებამოსილებები, რისი უფლებას ჭირდება თვითმმართველობას იმისთვის, რომ იყოს უფრო მეტად დამოუკიდებელი. ბატონო გურამ, აი რაც გულისხმობს ეს დეცენტრალიზაცია, ნუ ყოველთვის ვამბობთ, რომ აი დეცენტრალიზაცია დამოუკიდებლობა, მაგრამ რა არის შინაარსი რეალურად აი ამ ყველაფრის? თვითმმართველობის კოდექსით ყველა გაწერილი არის მუნიციპალიტეტის ექსკლუზიური უფლებამოსილებები. იმ ექსკლუზიური უფლებამოსილების გარდა, რა თქმა უნდა, ჩვენ სახელმწიფო ცხოვრობს, რომელსაც გარკვეული უფლებამოსილებები არის ცენტრალური ხელისუფლების მიმართ. პირველი უკვე საწყისი შეთანხმება უკვე გასული წლის დეკემბერში დაიდგა განათლების სამინისტროს სკოლების ინფრასტრუქტურასთან მიმართებაში და ამ კუთხით. აი მაგალითად გოდის იქით ასპინძაში უკვე სკოლების საპირფარეშოებს აწესრიგებს სწორედ თვითმმართველობა და განათლების სამინისტრო. ერთობლივად იყო დასაწყისი მომენტი ამისათვის, რომ რამდენად შეიძლება, რომ აი სკოლების საჭიროებები, ინფრასტრუქტურული საჭიროებები ეხლაპარაკი და არა პროგრამული ყოფასი, ინფრასტრუქტურული საჭიროები, რომელსაც თქვა ძალიან ძნელია ცენტრალიზებულად ყველა სკოლაში მისვლა და უფრო მარტივია თქვა იგი მუნიციპალიტეტმა თავის არეალში მოქცეული სკოლების თქვა დათვალიერება, მათი შეფასება და იმ კუთხით უკვე გარკვეული წილად თანხმობების მიცემა იმ ინფრასტრუქტურის განახლებაზე, რაც ამ სკოლებს ჭირდება. ეს უკვე პირველი წინა გადადგმული ნაბიჯი დეცენტრალიზაციის კუთხეს შეეხო სკოლას, რომელსაც უკვე თანთანობით მოყვება მისი უკვე. ჩვენ თუ გვაქვს დავშათ მსგავსი პროექტი, რაც ასპინძას აქვს ახალციხის მუნიციპალიტეტს თუ აქვს სკოლები, ესეა პროექტები, ეს პროექტები უკვე წარდგენილია, დამტკიცებული იყო უკვე, ამის უბრალოდ აქ არის პრიორიტეტების სკოლებმა წარმოადგინეს ეს პრიორიტეტები, რომელი პრიორიტეტების მიხედვითაც აუცილებელია ესა და ყველა სკოლამ, რამოდენიმე სკოლამ უკვე განაცხადა თქო, რომ აი ამ საკითხებს ამ ეტაპზე ეს არის საჭირო გავიდნენ ინფრასტრუქტურის სამსახურში, ამოწმეს და ნახეს რომ ნამდვილად საჭიროება ხა კონკრეტულად ერთობლივი, მაგრამ ის რასაც ამ ეტაპზე მიმდინარეობს, ეს არის, რომელსაც შემდეგში ალბათ კიდევ უფრო მეტად გაღრმავდება და საბოლოო ჯამში თქვათ ეს
ბაღებთან ერთად სკოლამდელი აღდგენის დაწესებულებების ინფრასტრუქტურას ფაქტიურად ისედაც დელეგირებული ჰქონდა თვითმმართველობას დიახ თვითმმართველობა და ამ შემთხვევაში ეს ინფრასტრუქტურაც ამ კუთხით კიდევ უფრო გამოიკვეთება სახელმწიფო პროგრამა როცა დასრულდება ამ დეცენტრალიზაციის საკითხებში ეს საკითხი კიდევ უფრო დათლად გამოიკვეთება. გიორგი, რა არის ის პირველი ნაბიჯი, რომლის გადადგმაც არის პირველ რიგში საჭირო დეცენტრალიზაციის პროცესისთვის? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს, მადლობა მოწვევისათვის. ის პირველი ნაბიჯი, პირველი ნაბიჯები ალბათ შეიძლება ითქვას უკვე გადადგმულიც არის, ეს დეცენტრალიზაცია არ გაჩენილა დღეს და არ დაწყებულა დღეიდან. დეცენტრალიზაციის პროცესი აქტიურად დაიწყო თუნდაც რა ვთქვათ 2014 წელს, როცა არჩევითი მერების საკითხი წამოიჭრა, დადგა და უკვე ყველა მივედით რაღაცნაირად ამ პროცესში. ეს პროცესი, უწყვეტი პროცესი, ეს ვერც წელს ვერ დამთავრდება, ასე რომ ვთქვათ, ერთი ხელსმოსმით წელს დაიდება გეგმა და ამით დასრულდება მთლიანი პროცესი, ესეც არ არის. გარკვეულ დიდ ნაბიჯს გადავდგავთ, იმიტომ რომ შემუშავების პროცესში ესე კონკრეტულად ხელშესაღებად შეიძლება ვერაფერი ვერ ვთქვათ ამ დროისთვის, ასე კონკრეტული, მაგრამ ასე კი, მაგრამ ეს ახალ პროექტიც არ გვიჭირავს ხელში, სადაც იქნება გაწერილი კალენდრის მიხედვით. მდინარეობს მუშაობა, მუშა პროცესი, ძირითადად ასე რომ ვთქვათ, სამი მიმართულებით მიმდინარეობს აღნიშნული გეგმის შემუშავება, როგორც ბატონმა გურამა აღნიშნა, ეს არის ფინანსური კუთხე, ფინანსური დამოუკიდებლობა, ფინანსური ასე ვთქვათ ბიუჯეტისა და მატერიალური გაზდა მუნიციპალიტეტების, იმ გამოთანაბრებითი ტრანსფერების გადანაწილების წესზე მუშაობს ახლა ის ფინანსთა სამინისტრო მის დახვეწვაზე და იგეგმება, რომ ამ გეგმის შესაბამისად უკვე მთლიანი შიდა პროდუქტი წილი მუნიციპალიტეტებს 7%-ამდე გაიზარდოს, ამ დროისთვის სადაც აი 4%. და საბოლოოდ 10 წელიწადში გაორმაგებას აანონსებდა და აცხადებდა პრემიერი, დიახ. მეორე რაც არის ამ გეგმის მთავარი, ერთ-ერთი მთავარი ნაწილი, ეს არის უფლებამოსილებების გაზრდა, ეგულისხმობს იმ ნაწილს, რომ გამოთავისუფლდეს ცენტრალური უწყებებიდან, სამინისტროებიდან ის ასე ვთქვათ ფუნქციები, რაც შეიძლება ამ დროისათვის ჩაიშალოს მუნიციპალიტეტებისთვის, რადგან საუბრობდით სკოლების მიმართულებით უკვე რაღაც პროცესები დაწყებულია და მსგავსი მიმართულებებით, რაც შეიძლება ამ დროისათვის ჩაიშალოს, და მესამე ეს არის გამჭვირვალე, ანგარიშვალდებული და ასე ვთქვათ ორიენტირებული, შედეგზე ორიენტირებული თვითმმართველობის ჩამოყალიბება. ეს არის ძირითადი, ასე ვთქვათ, ქვაკუთხედი, რაზეც ამ დეცენტრალიზაციის გეგმაში იქნება, გეგმის შემუშავების დროს იქნება. დიახ, მთავარი, რაზეც ყურადღება მახულდება და ბუნებრივია, თვითმმართველობა კი არა, როდესაც ოჯახშიც კი თუნდაც მოზარდის დამოუკიდებლობაზე ვსაუბრობთ, პირველი საკითხი ეს არის ფინანსური დამოუკიდებლობა და ეს თავისთავად უკვე დამოუკიდებლობას გულისხმობს. საუბარია იმაზე, რომ გიორგიმაც ახსენა ბატონო გურამ, რომ მთლიანში და პროდუქტთან მიმართებაში უნდა გაიზარდოს ჯერ 7%-იანია ზრდა დაანონსებული, ასე ვთქვათ, და როგორც პრემიერმა თქვა, სასურველია და მთავრობის მიზანია, რომ 10 წელიწადში გაორმაგდეს კიდეც, მაგრამ ფინანსური რესურსები რის ხარჯზე შეიძლება რომ გაორმაგდეს? ძალიან კარგია თუ გაიზრდება, გაორმაგდება კი არა, გასამაგდება კიდეც, მაგრამ რის ხარჯზე უნდა მოხდეს ეს რეალურად? ფინანსური რესურსების გაზრდის რამოდენიმე ხერხია, რამოდენიმე კერვა არის უამრავი საშუალება, მათ შორის არის თქვა იგივე პირველი გადანაწილების პრინციპი, დღეს არსებული განაწილების პრინციპი, რომელიც ფინანსთა სამინისტრო ანაწილებს მუნიციპალიტეტებზე გათანაბრებითი ტრანსფერის სახით. ამ კუთხით გარკვეული ცვლილებები აქ არის, ფორმულა, ამ ფორმულის მიხედვით არის იქ რამდენიმე უამრავი მანიშნებელი არის შიგა, რომელიც მიხედვითაც ხდება თითოეულ მუნიციპალიტეტზე გარკვეული თანხის გამოყოფა. აი აქ უკვე ცვლილებების შეტანა და გაიზარდოს ვთქვათ იგივე გათანაბრებითი ტრანსფერიდან თითოეულ მუნიციპალიტეტის ხვედრითი წინ. ასევე გადასახადების კუთხით, ვთქვათ უკვე დაწყებულია და შეიძლება მადლობაც კი უთხრათ იმისათვის, რომ პირველი ნაბიჯები სწორედ ამ ჩვენმა ხელისუფლებამ გადადგა, რომელსაც საშემოსავლოს ნაწილის გარკვეულ წილად, ეს არის ფიზიკური პირისპირ გადახდილი სხვადასხვა საიჯარო ქირების, რომ საშემოსავლო გადახდილები მიწარმე ფიზიკურ პირებზე მოხლაპარაკი, რომლის ერთად ნაწილი უკვე მუნიციპალიტეტში
შემოდის და აქ არის საშემოსავლოზე არის ლაპარაკი, საშემოსავლო გადასახადთან დაკავშირებით, აი ამ გადასახადის გარკვეულწილად პროცენტული წილობრივი შემოსვლა ასე ესეც ერთი მე მახსოვს ეს იყო თორმე შეიძლება როდესაც თემმა დაიწყო ფუნქციონირება ცალკე მთავარი დიდი შემოსავალი რითაც გაეზარდა თემს ეს იყო ელექტროგადამცემი სადგურის საიჯარო შემოსავალი მახსენდება ამ დროს სწორედ რეფორმას უკავშირდება საგადასახადო რეფორმას ეს შემოსავალი სწორედ 2015 წელს პირველი ამას როდესაც შევიდა ძალაში კანონი როდესაც უკვე როდესაც იყო ასეთი სისტემა არსებობდა მეწარმე ფიზიკურ მეწარმე იურიდიულ პირებს როდესაც ჰქონდათ გადასახადში ერთ-ერთი რომელიმე გადასახადში ზედმეტობა ამ შემთხვევაში მათ ჰქონდათ უფლება სხვა გადასახადების მიხედვით არ გადაეხადათ ეს გადასახადი და ამით არც ჯარიმას არ გადაეხდიდნენ და შემდეგ როდესაც ერთიანად გაერთიანდა ეს ანგარიში და ერთიან ანგარიშზე დაჯდა ამ ერთიან ანგარიშის შემდეგ ყველა სავადო გადასახადი რომელიც კი უწევს იურიდიულ პირს და აქვს რომელიმე მუხში ზედმეტობა რომელიმე გადასახადო ნაწილში ის ავტომატურად გადადის მეორე გადასახადში და აი ჩვენთან სწორედ აი ამის პირობა ქონდა ამაზე ქონდა ჩვენს ესა და რა თქმა უნდა აი ამ რეფორმის პირველ ნაწილში სწორედ მივიღეთ ეს გადასახადი და ეს უკვე ამის შემდეგ უკვე დავიწყეთ ჩვენ ჯერ კიდე 15 წელს დავიწყეთ უკვე საბაზო საგადასახადო ბაზის მონაცემების შექმნა თუ რეგისტრაცია გაუკეთეთ უკვე თემში არსებულ გადამხდელებს სხვადასხვა ტიპის გადამხდელებს რომელსაც გამოვითხოვეთ დოკუმენტაცია ის რაც ვთქვათ არ არის როგორც ეს იუსტიციის სამინისტროდან ვისაც ჰქონდა გადამხდელი და რეგისტრირებული ეხლა უკვე ემატება უკვე ქალაქის საკითხებს რომ ერთიანი ბაზა ქონდეს რომ რა შემოსავალი გვექნება ზუსტად ჩვენ და რომელი მიმართულებით გვჭირდება ჩვენ ოპტიმიზაცია რომელსაც შეიძლება მაქსიმალურად მიიღოთ ის გადასახადი ის იქნება ძირითადი გადასახადის სახით თუ სხვადასხვა მოსაკრებლის სახით რომელიც მუნიციპალიტეტს ასევე რა თქმა უნდა მის ბიუჯეტის გასტაზე იმოქმედებს ასევე შეიძლება ითქვას რომ სწორედაც შარშან მიუხედავად იმისა რომ შეერწყა ისა და იყო ამრავი მითქმა თქო ამაზე ბიუჯეტი შემოწირდება და არამთავრობამ განცხადა რომ ბიუჯეტი არ შემოწირდება და მართლაც არ შემოწირებულა ეს ბიუჯეტი და ის ორიენტირება ნიშნულიც ქონდა ჩვენ წელს მივახწევთ ამ ნიშნულს და კიდევ შევეცდებით რომ აი ამ კუთხით ჩვენ მუნიციპალიტეტზე რაც არის დამოკიდებული რომ ის თანხები რაც მას ეკუთვნოდა რაც უკვე გადამხდელმა გადაიხადა რომ მოვიდეს ჩვენთან აი ამის ორგანიზებაზე ამის ორგანიზებაზია ადმინისტრირების ორგანო ჩვენ უბრალოდ იმ ზუსტად იმ ინფორმაციას ვგიცოდეთ რამდენი რომ სხვაგან არ ვიღაცასთან არ წავიდეს არ გაიგნეს და ეს გადასახადი მოვიდეს ჩვენთან დიახ ესეც ერთი მხარეა იმისთვის რომ დიახ თუნდაც ფინანსური რესურსი გაიზარდოს იმისთვის რომ მინიჭებული მეტი უფლება მოსილება ესე ვთქვათ შესაბამისად განხორციელდეს შემდეგ ხომ ანუ ამ დეცენტრალიზაციის პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია ბუნებრივი კვალიფიციური კადრები ჩვენ სამხრეთის კარიბჭე ძალიან აქტიურად ვადევნებთ თვალყურს კონკურსის წესით საჯარო მოხელეების შერჩევის პროცესებს და ძალიან ბევრჯერ დაგვიწერია მასალა იმის შესახებ რომ დავუშვათ რომელიღაცა კონკრეტულ პოზიციაზე გამოცხადდეს შეიძლება 5ჯერ და 6ჯერაც კი კონკურსი თქვენც იყავით საკონკურსო კომისიის წევრი და საკმაოდ რთული პროცესი იყო ეს ბატონი გურამი დამეთანხმება იმიტომ რომ ფაქტობრივად თემი რომ ჩამოყალიბდა ვიდრე თემი და ქალაქი გაერთიანდებოდა იყო რამდენიმე პოზიცია რომელზეც საბოლოო ჯამში მუნიციპალიტეტმა ვერავინ ვერ შეარჩია როგორ ფიქრობთ გიორგი რამდენად დგას რეალურად კვალიფიციური კადრების პრობლემა თუ არ დგას მაშინ რას თან გვაქსაქმე კი ბატონო არის ეს პრობლემა ნამდვილად დგას თან როცა ვსაუბრობთ ამ გაზრდილი ფუნქციებისა და უფლებამოსილებებზე და დამატებით უფლებამოსილებებზე აქ უკვე კიდევ დამატებითი პრობლემა გაჩნდება დღეს მდგომარეობით ასე მეტნაკლებად შევსებულია მუნიციპალიტეტებიც და ასე ვთქვათ კვალიფიკაციაზე იქ მომუშავე პერსონალის კვალიფიკაციაზე არ შეიძლება ის გამოითქვას მაგრამ რაც შეეხება შევსებას და დარჩენილ ადგილებს ნამდვილად რთულია კვალიფიციური კადრების მოძიება ჩვენთან სამხარეო ადმინისტრაციაში გუბერნიაშიც გვაქვს რამოდენიმე ვაკანტური ადგილი რომლის შევსებაც რამოდენიმე კონკურსის გამოცხადების შედეგათაც კი ვერ მოახერხეთ და
კიდევ გეგმოთ ახლა მოდიან ეს კადრები და რეალურად კვალიფიციური ვერ ირჩევა თუ არც კი შემოაქვთ განაცხადი თუ აი უფრო რა იკვეთება არის განაცხადი აქტიურობა არის მაგრამ ძირთადად არის კვალიფიკაციის პრობლემა და ამ პრობლემას ალბათ უფრო სიღრმისეული მიდგომა ჭირდება და უფრო ასე ვთქვათ უნივერსიტეტიდან ჭირდება კადრებს გაზრდა. მე როგორც არ უნდა შევხედოთ, საჯარო სამსახური თავისი სპეციფიკის მატარებელია და საჯარო მოხელეობას თავისი სპეციფიკა უნდა. ამიტომაც აი ასე ვთქვათ, ვაკანსიებზე და სამსახურში სამსახურის დაწყებაზე უფრო აქტიურობენ, თუნდაც ახალი კურსდამთავრებულები ვიდრე სტაჟირებაზე. იმიტომ რომ სტაჟირების პროგრამა სახელმწიფო პროგრამა. რატომ არ აინტერესებს სტაჟირების პროგრამა? ეს ალბათ ინფორმირებულობის, ნაკლები ინფორმირებულობის ბრალია, ან ვერ ხედავენ საჭიროებას სავარაუდოდ თუ აი მაგას ვერ გეტყვით, ეს ალბათ რამოდენიმე პრობლემა შეიძლება იყოს, მაგრამ უკვე სამი წელია სახელმწიფო სტაჟირების პროგრამა მოქმედებს ყოველწლიურად ჩვენთან ახლა გუბერნიის მაგალითზე რო ავიღოთ, გვაქვს ვაკანსიები წელიწადში ორჯერ ცხადდება და რეალურად ამ სამ წელს განმავლობაში მხოლოდ ერთი სტაჟიორი ყავდა. და ზუსტად აქედან უნდა უნივერსიტეტის სტუდენტები რატომ არ აქტიურობენ? აქვე გვაქვს უნივერსიტეტი. მე მახსოვს ბატონმა კახამ რომ დაინიშნა სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორად, გამართა კიდე შეხვედრა და აქაც შეეხო საუბარი ამ საკითხს. როგორ ფიქრობთ, რატო პასიურობენ ისინი? ანუ ზუსტად მივდივართ ისევ ინფორმაციის უქონლობაზე, შეიძლება ითქვას, იმიტომ ვიდრე მოტივაციის არ ქონაზე. კი, როდესაც სტუდენტებთან მქონდა შეხვედრა, ყველა აყენებდა სურვილს, გამოთქვამდა რომ მიიღონ სტაჟირებაში მონაწილეობა. ახლა ამ ახლო წარსულში მერიამაც ასე ვთქვათ, როგორც მე ვიცი, მემორანდუმი გააფორმა და რაღაცა დიდი ნაკადის მიღება საპირებს უნივერსიტეტის სტუდენტების, ასევე შეიძლება და სამხალხო დანაშაულების საქმეთა და სახელმწიფო მინისტრის აპარატს აქვს თავისი პროგრამა ეთნიკური უმცირესობების კუთხით, სტაჟირების პროგრამა და გასულ ორი კვირის წინ მე თვითონ ვიყავი ამ კომისიის წევრი და შევარჩიეთ რეგიონის მასშტაბით 11 სტუდენტი, რომელიც სტაჟირებას გაიწვის მუნიციპალიტეტში, მაგრამ ეს სახელმწიფო პროგრამაში რატომ არ იღებენ მონაწილეობას? ეს უკვე ალბათ ინფორმაციის ბრალია და თან ეს პროგრამა ითვალისწინებს მაღალი ქულების მქონე სტუდენტების მიღება სტაჟირებაზე და ალბათ შეიძლება ისიც არის ერთი დაბრკოლება. დიახ. ბატონგურამ, შესაძლოა მაგალითად ჩვენ ჟურნალისტები ისე კარგად არ ვართ დაუშვათ შიდა საქმეში ჩახედულები, შესაძლოა არც ვართ ფაქტობრივად, რასთანაც თქვენ გაქვთ მაგალითად შეხება თქვენს თანამშრომლებთან. დიახ, არა, მაგრამ ერთი რაც ძალიან თვალშისაცემია და სულაც არ სჭირდება განსაკუთრებული კვალიფიკაცია, რომ ეს დაინახო, არის მაგალითად ის, რომ როდესაც მუნიციპალიტეტებს აქვთ დავა სასამართლოში, ამისთვის ქირაობენ იურისტებს, მაშინ როცა საჯარო მოხელეთა შესარჩევი კონკურსის წესით ყავთ ის იურისტები შერჩეულები, რომლებიც იქ მუშაობენ. ეს უკვე ფაქტია, რომ მას არ ყოფნის იურისტ შესაბამისი კვალიფიკაცია, რომ მუნიციპალიტეტმა არ გადაიხადოს კიდევ დამატებით ქირა, არ იქირაოს უფრო კვალიფიციური იურისტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამას რომ აღარ გავყვეთ. რასთან გვაქვს საქმე? როგორ ფიქრობთ თქვენ? და კიდევ ერთი, მე და თქვენ ძალიან ხშირად გვისაუბრია, რომ შესაძლოა აქ რეალურად პრობლემა იყოს არამედ კვალიფიკაცია ადამიანების ან მოტივაცია, შესაძლოა აქ იყოს სწორედ ანაზღაურების პრობლემა, იმიტომ რომ აი დიახ, ანუ თქვენ რას ფიქრობთ, მაინც რა არის მთავარი მიზეზი? დღესაც დღეს ახალციხეში არაკვალიფიციური სპეციალისტების ნაკლებობა და არსებობა, არამედ არაპრესტიჟულობა სამუშაო პოზიციების, ანაზღაურების და დაბალი სამუშაო ანაზღაურების გამო პასუხისგებლობას დიდია, ანაზღაურება დაბალი. ამიტომ ის ადამიანები, ვისაც კვალიფიკაცია საკმაოდ მაღალი და ასეთი უამრავი ადამიანი არის, დაგმართლა მოგწეს, რომ დღეს საქართველოში ამ ტიპის ადამიანები არის, მაგრამ აი ეს ადამიანები არიან სწორედაც ისინი, სტრაფიან უფრო მაღალი ანაზღაურები, უფრო პრესტიჟული, იმიტომ რომ მათი მოთხოვნა და მათი მოწოდება უფრო
მაღალია ვიდრე დღეს გვაქვს თქვათ მუნიციპალიტეტში. ამაზე არის ახლა საუბრები და შეიძლება სწორედაც რომ გახდეს. თუმცა ხა თუნდაც მედიის მხრიდანაც ინჟინერ-ტექნიკური პერსონალის პრობლემა. უკაცრავად, თუნდაც მედიის მხრიდანაც ხშირად ხდება ხოლმე საჯარო მოხელეების ანაზღაურება, კრიტიკის ობიექტი და არასამთავრობო სექტორის მხრიდანაც. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ უნდა იყოს უფრო მეტად ანაზღაურებადი? ანუ თქვენ ფიქრობთ ასოხის მგებლობიდან გამომდინარე არის აქ? არის როგორც ვთქვათ, იგივე კერძო სექტორში დასაქმებული ადამიანი არის, მესამე სექტორში დასაქმებული ადამიანი, მაგრამ ერთი რაღაც გარკვეული დავალება, ერთი გარკვეული მიმართულებით და ამ მიმართულებით მუშაობენ და ხელულებენ იმაზე მეც ანაზღაურებას, ვიდრე აქ როდესაც უკვე მთელი საკანონმდებლო ბაზა უნდა იცოდნენ, უნდა იყოს თვითმართველობის კოდექსი, უნდა იცოდეს კონსტიტუციას და უნდა როდესაც მუშაობენ მესამე სექტორში, არავის არავინ არ თქვენ კონსტიტუციას გთხოვენ თქვენ, არც ერთი საგადასახადო კოდექსი თუ ფინანსო კუთხით მუშაობს, უნდა იცოდეს და დანარჩენ აქ უნდა იცოდეს მარტო 4 სხვადასხვა ტიპის კონვენციას და უნდა ქონდეს მას შეხება. აქედან გამომდინარე მე თავისი დებულებები, დებულებებს ხედავ მისი ჩაშლები. მე ამ ყველაფრის ეს არის პასუხი. ანუ სამართლებრივად საკმაოდ სუყე ინფორმაცია ასათვისებელი. ეს წერილიც რო დაწეროს ადამიანმა და მოამზადოს ამ წერილს, ყველა ნიუანსი უნდა გაითვალისწინოს, რომ მას ამ შემდეგ თქვათ გარკვეული პრობლემა არ შეექმნა სამსახურში. ამიტომ რაღაცა წერტილი მეტი დასვა და ამ ძიმე არ გამოყო. აი ეს სამსახურში კი არა, ეს არის მისი პასუხისგებელი, იმიტომ რომ ეს არის საჯარო მოხელე. პასუხისგებელია იმ დოკუმენტაციაზე, რომელსაც რაში ხედავთ გამოსავალს, ბატონო გურამ? პრობლემა არის ეს, აი რაში ხედავთ გამოსავალს? გამოსავალს ალბათ ეს სწორედაც ახალი ტიპის დეცენტრალიზაციის პროცესზე როცა დაიწყება, ამ მიმართულებითაც იქნება წრები. და ეხლა სხვათა შორის, როდესაც შევიდა კანონი საჯარო სამსახურის შესახებ, იქ არის უკვე გაწერილი კონკრეტულად უკვე ზდის თანამდებობრივი ზდის კონცე, როგორ უნდა გაიაროს ყოველკვარტალურ შეფასებების შემდეგ წლიდან. მე იქ არის ჩინი შემოდის, ანგირება შემოდის, რომლის მიხედვითაც გარკვეულ წილად თუ ესეთი ამ ტიპზე წავედი და ამ კანონის მიხედვით მას უკვე შეიძლება რომ დამწყებმა უკვე ხედავს, რომ სად შეიძლება მისი თავი დაინახოს ერთი წლის შემდეგ ან ორი წლის შემდეგ, თუ ამას ყველაფერს დაიცავს, რომ პარალელად იმისა რომ ჩინი გაეზდება, ამასთან ერთად ესდება ხელფასი, რაც გარკვეულწილად სწორედ მოტივაცია უნდა იყოს, ერთ-ერთი მოტივაცია, რომ ის არ ემსახუროს სახელმწიფოს და თავის მუნიციპალიტეტს, მეორე კიდევ თავარი რომ ის ასევე ის მოტივაცია ხოდეს ფინანსური. ძალიან დიდი საკითხია, კადრების საკითხი, ბევრი შეკითხვა მაქვს, მაგრამ რაღაცნაირად მინდა რომ ყველა საკითხთან, ყველა საკითხზე გარკვეულწილად საუბარი მოვასწროთ. გიორგი, რეგიონულ მმართველობაზე ვიდრე კითხავდეთ, ინტერმუნიციპალური კავშირების შესახებ მინდა კითხოთ. ზოგადად როდესაც ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებას მოეწერა ხელი, იქ დოკუმენტში წერია რომ მუნიციპალიტეტებს უნდა ჰქონდეთ ერთმანეთთან დამოუკიდებლად ეს რაღაცა ურთიერთობები ჩამოყალიბებული. ასევე წერია იქ რომ უნდა ჰქონდეთ რეგიონებთან ურთიერთობები, მოსაზღვრე რეგიონებთან და ასე შემდეგ. ჩვენ არაერთი გადაცემა მიუძღვნით ამ თემას, ბატონი გურამიც იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. თუმცა ამ შემთხვევაში მინდა გკითხოთ, აი ჩვენთან რეგიონში კონკრეტულად 6 მუნიციპალიტეტს როგორ ფიქრობთ, რა კონკრეტული საკითხების გარშემო შეუძლიათ რომ გაერთიანდნენ? კი, ინტერმუნიციპალური პროექტები საკმაოდ ასე ვთქვათ საინტერესოა და მომგებიანიც ყველა მუნიციპალიტეტისათვის, იმიტომ რომ ზოგადად არის რიგი საკითხები, რომელიც ერთი მუნიციპალიტეტის ძალებს აღემატება, როგორც ფინანსოს, ასე შეიძლება საკადროს და თუნდაც ტერიტორიულსაც. აქედან გამომდინარე ამ კუთხით ალბათ უფრო გასააქტიურებელია მუშაობა. ჩვენთან ერთი წარმატებული ფაქტი, რაც შეიძლება ვთქვათ ინტერმუნიციპალური პროექტის ფარგლებში, ეს არის რეგიონალური სარაგბო კლუბი ტაო, რომელმაც წელიწადნახევარში საკმაოდ დიდ შედეგს მიაღწია და უკვე პირველი წარმატებული პროექტია. საკმაოდ წარმატებული პროექტია და ეს ზუსტად არის მაგალითი იმის, თუ რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს რამდენიმე მუნიციპალიტეტს ერთად მუშაობა. ამ დროისათვის ახლა მიმდინარეობს ჩვენთან დამუშავების პროცესში ეს, ასე რომ ვთქვათ, პროგრამა. რას ეხება ეს? რომელიც უპატრონო ცხოველთა თავშესაფარს დაიწყო ამაზე მუშაობა, იმიტომ რომ ფორუმის დასრულების შემდეგ სწორედ ეს იყო ის ძირითადი საკითხი, რაზეც ყველა მუნიციპალიტეტის მერი ამახვილებდა ყურადღებას. კი ბატონო, ჩვენს ბოლო საკონსულტაციო საბჭოზე სწორედ ამ თემაზე მოხდა მსჯელობა.
იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის საკმაოდ, ასე ვთქვათ, შეიძლება თქვათ, ფუფუნების სფერო, იმიტომ რომ ძალიან დიდი თანხები ჯდება. თუმცა ძალიან საჭირო ალბათ ყველა მუნიციპალიტეტისთვის თანაბრად, დიახ. ყველა მუნიციპალიტეტის პრობლემაა და აქედან გამომდინარე თვლით, რომ რეგიონში შემავალ 6 მუნიციპალიტეტს უფრო გაუადვილდება ამ პრობლემის ერთად გადაჭრა, ვიდრე ცალკეულ თაღებულ, რომელიც თუნდაც ნებისმიერ მუნიციპალიტეტს არ აქვს მნიშვნელობა რამდენად ფინანსურად მყარია. ამაზე უკვე დაიწყო მუშაობა ჩვენ ახლო მომავალში. რა იგულისხმება დაიწყო მუშაობას, როცა ამბობთ, რას გულისხმობთ? ანუ რა პროცესი დაიწყო და უშოთ და რა მიმართულებით ფიქრობთ, გიორგი, რომ რაღაცა გაერთიანდეს ყველა მუნიციპალიტეტი? ასე რომ ვთქვათ, გამოითქვა, დაისვა საკითხი, ყველა მუნიციპალიტეტი ეთანხმება, რომ მსგავსი მიდგომა ამ საკითხის მიმართ არის სწორი. ნენელა უკვე დაიწყება, ასე ვთქვათ, საპროექტო წინადადებების შემუშავება, იმ მიმართულებების დაგეგმა, რა გვინდა, და უკვე ანუ გადავა უკვე ეს არა თეორიულ, უფრო პრაქტიკულ საქმეა ჭრილში და ვთვლით, რომ მომავალი წლისათვის უკვე შესაძლებელი იქნება ამ თავშესაფრის გაკეთება უკვე მომავალი წელს უკვე ვიქნებით იმ ეტაპზე, რომ უშუალოდ შენებლობის პროცესი დაიწყოს. გეგმა ეგეთია ამ დროისთვის. დიახ, ბენდებურა, უშუალოდ ახალციხის მუნიციპალიტეტთან კავშირში მინდა გკითხოთ, კონკრეტულად ახალციხის მუნიციპალიტეტმა რა მიმართულებით შეიძლება ითანამშრომლოს მოსაზღვრე მუნიციპალიტეტებთან? თქვენ უფრო რა კუთხით ხედავთ ამ ურთიერთობების, ისე ვთქვათ, განვითარების პერსპექტივას? უშუალოდ თქვენი გადასახედიდან როგორ ჩანს? ჩვენი საერთო გადასახედია, ბატონ გიორგი, ეს არის ჩვენი საერთოდ კიული, ჩემი პირადად და რამოტო ჩემ ჩვენს გარშემო დღეში რამოდენიმე ადამიანი შემოდის, რომელიც ამ საკითხზე და სამ ჩვენ ძალიან ბევრი ზარი შემოგვდის ამ საკითხთან დაკავშირებით. ვთქვათ, ეს აუცილებლად და ნუ რაღაცა პირდაპირ ის არ იყოს ეს ძერის პროგრამას, ვთქვათ, რომელიც ახლა კურს ქონდა, ხა ერთ პერიოდმა მეგონი მასაც ძალიან პატარა ის ქონდა, გრანტი ქონდა, თუ არ ვწდები, როდესაც ხდებოდა სტერილიზაცია ამ კუთხით. ჩვენ ყველაზე მოსვლის დღიდან ამ საკითხს ვჯელობ, კონდა რამოდენიმე ჯერ კიდევ არასამთავრობო ორგანიზაციებთან, დონორებთან ამ კითხვებს. დამოუკიდებლად ვჯელობთ თქვენ ახალციხის მუნიციპალიტეტი, ახალციხის მუნიციპალიტეტი, მაგრამ ამ შემთხვევაში საუბარი რომ აი ეს, იმიტომ რომ ახლა გამოდის რა, ახლა მივდგეთ, ახლა კი ბატონო, მივიჯერეთ ახალციხებს. ჩვენი მოსაზღვრე არის ადიგენი, ასპინა გორჯობი. ჩვენ ვიმზერეთ, გავაკეთეთ და საკითხი გადავწყვეტეთ. მაგრამ მოსაზღვრე მუნიციპალიტეტებიდან გადმოვლენ და რეალურად ეს რამოდენიმე ვისა და გაიხედა ხვალდით ისე გაიზო პრობლემა და ეს ზე გავიხედა ასპინძა გამოვიჯდა. ზე გავიხედა ბორჯომმა და ფიქრობ როგორც გუშინა საკითხი გადავწყვეტა. დღეს ისე რატოა პრობლემა? ამიტომ ყველა თავის ბიუჯეტში რო ექნება ეს პისა, ეს პრობლემა გარდა იმისა თავის პრობლემაც არის. ხო, ხა ხوار დაიწყებს ზიდვა, ხა იმას ხო ისე ხალისება გაზიდვა გამოზიდვა, ეს არის მოქალაქეების ისა თავიდან შორება, ხო, მოქალაქეები და აი ეს მუნიციპალური ექნება და მას თავის ხვედრი წილი ექნება უკვე, ხო? აი ამ კუთხიდან აქედან მივედით ჩვენ საერთო მსჯელობიდან, რომ ეს ერთი მუნიციპალიტეტმაც როც გადაწყვიტოს ეს საკითხი, მთლიანობაში ვერ მოხსნეს ამ პრობლემას და პრობლემა დარჩება და ჯობია რომ ინტერმუნიციპალური გავაკეთოთ და ეს პრობლემა ერთხელ და სამუდამოდ დავამთავროთ, ხო? აგერ საკონსულტაციო შეხვედრამდე ბატონმა ვერ მათ კიდევ დამატებით თქვა ის რაღაცები მქონდა ჩვენ მოძიებული, ბატონს ველაპარაკე, მათ ქონდა რაღაც ამ ტიპის ისა პროექტსა და მას გადმოაგზავნე ხარშთა რიცხვს, თქვა ეხა უნდა გავეცნოთ. დიახ, ანუ გაეცნოთ მაგალითებს, როგორ მოხდა, ხო? გურია რანეა და იქ მეორე პრობლემა, მე თუ ეს ვისაქნეს და არ წაიყვანეს, იქ მეორე პრობლემა რჩება ამ ეს რაოდენობა რო შეივსება, მე რა შევე. ხო, რა თქმა უნდა, ყველაფერი დასაწერი და ყველაფერი თავიდანვე დასაგეგმია. ისა ადამიანები მიდიან და ისინი გაყავთ ეს ლეკვები რო დაიბადებიან, რა ქვია ხა. დიახ. მიყავთ ესე და ის რაოდენობასთან მიმართებაში და ამიტომ აი ეს მთლიანად უნდა შევისწავლოთ, აი რა ტიპის, ხა ვიმართ კონდათ ეს ასეთი ტიპის ესა და თქვა ნახოთ ეს რა რაოდენობა რამდენია უკვე თქვა უკვე დავათვლევინებ ზუსტად რა ამ ყველა მუნიციპალიტეტში დღეს რამდენი ასეთი ტიპის ძაღლი.
დაახლოებით რომ ამის მიხედვით გაითქვა 80-იანი უნდა გავაკეთოთ 150-იანი 200-იანი 250-იანი რაოდენობა იზრდება ფასით და ანუ ფიქრობთ რომ ყველა მუნიციპალიტეტის ლაბორატორიაც უნდა ქონდეს მარტო ეს აზრი არის ეს უნდა იყოს კომპლექსური და იმიტომ არის ზოგადად გერებული და პასუხობდეს სტანდარტებს საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით უნდა იყოს გაკეთებული ამ საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით ეს სწორედ აი ამ რომელთან რომ გადმოგვიგზავნონ ნაცის თქვა რომ ვითარგმნან თქვა იგივე რაღაც საკითხები რომ დავიწყოთ მაგრამ მაინც ისე ჩანს რომ მაინც ახალციხეში იქნება ალბათ ცენტრი მუნიციპალიტეტების თავმოყრის ალბათ ესე ტერიტორიული თვალსაზრისითაც ისედაც და უფრო მეც ვთქვათ აქტიურობთ ამ მადლობა რეგიონული მართლობის შესახებ მინდა გკითხოთ მინდა დავამატო ეს თავს მაგალითი მინდა დავამატო გიბრელი ეს ბატონ გიორგი ძანა ხო თუნ ახსოვთ ადრეულ წინა წლებში ამ ტიპის ღონისძიება ფერმერთან დაკავშირებით იყო, მაგრამ რაღაცა დიდი შედეგებს ვერავერ მიაღწიეთ აქ წელიწად ნახევარში. აქ როცა შედეგი დაიდო, შემდეგ უკვე სხვა განწყობა. განწყობაც რო შეგი ყოლად არ ხარჯავ ფულს. წელიწად ნახევარში მოქალაქეს რო აკლებდა, რაღაცა საქმისა წელიწად ნახევარში პირველი ლიგაში ყავს, ვისა და შენი მოსახლეობა აგერ უკვე მოსწავლეები პირდაპირ რაღაცა ეწერებიან. დიახ, და ძალიან პოპულარულია. პოპულარულია. დღეს უკვე ბავშვები იზრდებიან უკვე აი რაგბი გახდა ჩაოლებული. კი ბატონო. სათვის რაც უკავშირდება რაგ მაგ კონკრეტულ ასე ვთქვათ კლუბს 100 ახალგაზრდა რომელიც ამ კლუბის კარჟებში არის გაერთიანებული და კი რა თქმა უნდა ეს ძალიან კარგია. თითქმის ამოიწურა ჩვენი დრო, რომ ძალიან მინდა რომ გკითხოთ რეგიონული მართლობის შესახებ. გიორგი, საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა გია ჟორჟოლიანმა სხდომაზე განაცხადა ფორუმზე, ვციტირე, ყველაზე უპრიანია თუ ჩვენი გუბერნიების ოფისები გადაიქცება სინამდვილეში რეგიონული განვითარების სააგენტოებად. მათი მთავარი ფუნქცია რეგიონის განვითარებაზე ზრუნვა იქნება, ასევე განვითარების გეგმების შედგენა, რეალიზება, მონიტორინგი და ასე შემდეგ. ეს იქნება ძალიან სერიოზული სიახლეო. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ ამ პროცესში სამხარეო ადმინისტრაციების როლი, აი თქვენს როლს როგორ ხედავთ ამ დეცენტრალიზაციის პროცესში, გიორგი? ამ დროისათვის მოგახსენებთ, რომ რეგიონული განვითარების პროგრამა უკვე შემუშავებულია და ამ დღეებში წარედგინება მთავრობას განსახილველად, რაც გულისხმობს ასე ვთქვათ ერთიანობაში მოქცევას რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების. ყველა მუნიციპალიტეტს რო ავიღოთ ცალკეულად, ხო? ყველას აქვს თავისი ინტერესი, თავისი განვითარების ინტერესი, მაგრამ რეგიონალური რეგიონის გადასახედიდან შეიძლება ეს ინტერესი უფრო სხვა მიმართულებით იქნეს გაშლილი. დღეს მდგომარეობითაც, როგორც იცით, გუბერნიაში გუბერნატორთან არის შექმნილი სამხარეო საკონსულტაციო საბჭო რეგიონალური, სადაც შედიან მუნიციპალიტეტის პირველი პირები, მერი, საკრებულოს თავმჯდომარე და საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე და მიმდინარეობს, ანუ ეს საბჭოს ერთ-ერთი ძირითადი ფუნქცია არის სწორედ რეგიონალური განვითარების გეგმების შემუშავება, მომზადება, მსჯელობა სწორედ ამ ინტერმუნიციპალურ პროგრამებთან და ასე შემდეგ. აღნიშნული პროგრამა 18-21 წლებისათვის არის შემუშავებული, რომელიც წელი მოგახსენეთ, რომელიც ახლა დღეს გამამთავრობაზე და ეს უფრო გააქტიურებს ამ საბჭოს მუშაობასაც და გუბერნის როლსაც იმ კუთხით, რომ დაისახოს მთლიანობაში ის არამხოლოდ ერთი მუნიციპალიტეტის განვითარება და ერთი მუნიციპალიტეტის საჭიროება, მთლიანობაში რეგიონის პროექტები, რომ ყველა განხორციელებული პროექტი თითოეულ მუნიციპალიტეტში და თითოეულ სოფელში იყოს პატარ-პატარა ჭანჭიკი მთლიანად რეგიონის განვითარებას. აი როგორ წერან ბრძანეთ იმ თუნდაც უპატრონო ცხოველებთან, თუ მხოლოდ ახალციხე მოაგვარა, ეს პრობლემა ვერ გადაწყდება, მაგრამ რეგიონი ერთიანად თუ მოაგვარებს, ეს პრობლემა გადაწყდება და პრინციპი რომ ძალა ერთობაშია, აქაც ანალოგიურად მუშაობს და ზუსტად ასეთი აქტიური და ერთიანი პროექტებით უფრო წინწავალთ, უფრო მეტ პროგრამას დავსახავთ. შესაძლებელია ამ კუთხით თანამშრომლობა როგორც ტურისტული თვალსაზრისით, ასევე დასუფთავების თვალსაზრისით. ალბათ ეს ერთ-ერთი საკითხი არის, რაზეც შეიძლება რომ ერთიანი ხარინარჩენების მართვის თვალსაზრისით და სწორედ ეს არის და ამასთანავე ეს პროგრამა მოისაზრებს იმ გარემოებებსაც, რომ დღეს არის მსგავსი პრობლემები
განსხვავებით გდება ხოლმე დღის წესრიგში, რომ რომელიმე სამინისტროს ან რომელიმე სახელმწიფო უწყებას აქვს დაგეგმილი რაიმე პროექტი, განსახორციელებელი, ვთქვათ, და ეს უნდა იცოდეს წინასწარ, მაგრამ ამასთანავე მეორე სამინისტრო არ არის საქმის კურსში, მუნიციპალიტეტი არ არის საქმის კურსში და შეიძლება ამან ერთმანეთს ხელი შეუშალოს და გადაფარვა მოხდეს. ამიტომ ეს მაგალითად გაკეთდეს დაიგოს გზა და შემდგომ გასაკეთებელი იყოს პროექტის მიხედვით საკანალიზაციო სისტემა და შიდა კომუნიკაცია, ხომ? ხო, ეს კი ბატონო, ეს პროგრამა სწორედ ამ კუთხით მოაწესრიგებს სიტუაციას. ყველა ვალდებული იქნება, რომ ერთიან ასე ვთქვათ, დოკუმენტში მოაქციოს ყველა თავისი პროექტი, რა პროექტის განხორციელებას აპირებს, ან 18-21 წელს განმავლობაში კონკრეტულ რეგიონში, ეს იქნება რეგიონალური ფორმატის დოკუმენტი და აქედან გამომდინარე უფრო მეტი ასე ვთქვათ ერთიანობის და უფრო მეტად ერთ საერთო პროექტების გაკეთების საშუალება მოგვეცემა. დიდი მადლობა. ბატონო გურამ, სულ ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვათ. არ შემიძლია ეს რომ არ გკითხოთ და ძალიან მოკლედ უნდა გვიპასუხოთ ჩვენ ამ თემაზე, ეს სტატია მომამზადეთ, თუმცა მაინც მინდა ეს თემა გავაჟღერო. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ფორუმზე იქნა დასმული, ეს არის მოქალაქეების აქტიური ჩართულობა თვითმმართველობის პროცესში და ირაკლი კობახიძემ პირდაპირ განაცხადა, რომ თუ მოქალაქეები არ იქნებიან აქტიურები, დეცენტრალიზაციის პროცესის განხორციელება ისეთი კმედით მაინც ვერ იქნება. თქვენ გქონდა ძალიან კარგი მაგალითი, ანუ ახალციხეს კონდა, ეს იყო საზოგადოებრივი დარბაზი, რომელიც საკრებულოსთან არსებობდა, ამის გამო ახალციხე მოხვდა მოწინავე მუნიციპალიტეტების რიგებში, თუმცა ეს დარბაზი გაუქმდა. უბრალოდ მხოლოდ ერთი შეკითხვა მაქვს, რა ედგა წინ იმას, რომ აი ამ საზოგადოებრივი დარბაზის ფარგლებში გაერთიანებული ადამიანები საკონტაქტო ბაზა გამოგეყენებინათ და უბრალოდ მათ ქონოდათ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მიმართებოდა საკრებულოს ხდომა და რაღაცა ფორმით ეს ადამიანები, მოდი ასე ვთქვათ, არ დაგვეკარგა, ну ხა დაგვეკარგა ცოტა სხვა, ცოტა ისეთი ნათქვამია, მაგრამ მაინც. აი ძალიან მოკლედ რომ გიპასუხოთ და უნდა დავასრულოთ. ეს გიპასუხოთ საკრებულოს პრეროგატივა ადამიანებს. რა თქმა უნდა, ბუნებრივია, ბუნებრივია. ის ადამიანების ბაზა, რომელიც არსებობს, გამოყენებული არის სამოქალაქო ჩეველთა საბჭოს წევრებმა და გადმოტანილი, რაც იყო დანიშნული საკრებულოს პრეროგატივა, ეს არ გაუქმებულა უბრალოდ შეწყმის შემდეგ მოხდა. მუნიციპალიტეტის მერიამ მერთან არსებული ესა ეს კალის ხალხი, რომელიც ღებულობდნენ ამ მაში, ახალ მაში არის უკვე ამ ჩეველთა საბჭოში არის ეს გათვალისწინებული ეს ხალხი და საკრებულო თავის მხრივ არ ვერ გიწვის, თავის მხრივ გააგრძელებს ალბათ თავის კუთხით ამ მიმართულებით მუშაობას და ჩვენთან ეს ადამიანები, ვისაც ჰქონდათ ქალაქთან მიმართებაში თავიანთი თემა, ყველასთან დაურეკეთ, ტელეფონით შეუთანხმდით, მიიღებენ მონაწილეობას, არ მიიღებენ როგორ კუთხით. ასე რომ ექსაკითხი ფაქტიურად ამ კუთხით ყველა ეს ადამიანი, ვინც იყო, ყველა ადამიანთან არის დაკავშირებული, ვინცაც შეძლო გადმოვიდა და არის მუშაობაში, ახლა ზუსტად ძალებაც უკვე დაწერილობთ ეს რეფორმის პროცესი დაემთხვა ერთმანეთს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინოვაცია იყო, ჯერ კიდევ ჩვენ გვაქვს ინოვაციები, თქვათ იგივე პოლის პროგრამასთან და იმასთან დაკავშირებით, რომ რამდენიმე მუნიციპალიტეტში და ამის გაჟღერებას უკვე ცოტა მომავალში შეიძლება, მაგრამ სანამ მაგას ვიტყოდი, მე მინდა ეს მოკლედ თუ შეიძლება დროს გადავაჭარბეთ ძალიან. დიახ, რა სტაჟირებასთან დაკავშირებით მინდა მეორე სიტყვა დავამატო, რომ სულ რამოდენიმე დღეს წინ ქონდა საუბარი, ბატონო მე ვარ დავავალათ კიდევაც, რომ ციხეზე ჩვენ უნივერსიტეტს დავკავშირდები პირადად, თხოვე ქალბატონ ლექტორს, რომ რამოდენიმე 20-მდე თუ იქნება მაღალ კურსელი ცოტა არჩინებული ენასთან მიმართებაში, ცოტა მცოდნე, რომ ჩვენ შეგვიძლია გავატაროთ ციხეზე ესენი ისტორია, ანუ 20-მდე სტუდენტის სტაჟირების გატარება შესაძლებელი, გავატაროთ ესენი, რაც იქნება, მაგრამ აი გამორჩეული ადამიანი, რომელსაც გარკვეული ისაიციან ისტორია, იციან თუ რომელიმე ენაც იციან, რომ ის მიხედვით თქვა გიდების ინსტიტუტთან მიმართებაში გავატაროთ ეს ადამიანები, იქნება რაღაცა ნაწილი მერე დავიტოვოთ ისე სამსახური, რომელიც უსწავს ვაძლევთ საშუალებას და ალბათ მაგას ეს ახალგაზრდებისთვის ფიქრობთ, რომ ძალიან კარგი შანსია. ძალიან კარგი შანსია, მე ამიტომ მინდა ხაზი გაუსვა, რომ საინფორმაციო თურმე ისმენს და ეს არის აი ამ კუთხით უკვე ჩაყენებული და ველოდები ალბათ იმ კვირაში რევოლუციები მოვა და დავიწყებთ ამაზე მუშაობას. ძალიან კარგი. ამ კუთხით მაქსიმალურად რაც შეიძლება უკვე მუნიციპალიტეტი თვითონ თავისი მე 32 უნივერსიტეტის მეოთხე კურსელი უკვე მართლობელობით
საჯარო მართლობაზე ვისწავლობ. საჯარო მართლობაზე და გავანაწილეთ უკვე და უშევად და ყველა იმ ინსტიტუტებში არის დაიწყეს მუშაობა. ეხლა დანარჩენი მასზე დამოკიდებულია როგორ გაივლიან ამას ყველაფერს და როგორ შეითვისებენ, რომ ბოლოში ესეც ერთ-ერთი გადაჭრის გზა იმ საკადრო პოლიტიკის თვალსაზრისით. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ჩვენი დრო ამოიწურა სამწუხარო, ძალიან ბევრი კითხვა დამრჩა დასასმელი. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით დეცენტრალიზაციის რეფორმის შესახებ. როგორც უკვე მოვისმინეთ, გარკვეულწილად ნაბიჯები მიუხედავად იმისა, რომ პროექტი არ არის ამ დროისთვის შემოშავებული მუნიციპალიტეტებში იდგმება, თუნდაც ის, რომ უკვე არსებობს შეთანხმება იმაზე, რომ მუნიციპალიტეტებს შორის დაიწყება თანამშრომლობა უპატრონო ცხოველების თავშესაფრის მოწყობაზე, ვფიქრობთ, რომ ესეც თავისთავად ძალიან კარგი და მისასალმებელია, იმიტომ რომ ეს ძალიან ბევრს აწუხებს. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ გუბერნატორის მოადგილე, სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორის მოადგილე გიორგი მიქელაძე და ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე გურამ მელიქიძე. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. ნახვამდის. მადლობა.